შოკის მომგვრელი იყო ჩემთვის. ოთარ ძალიან მაგარ ფორმაში იყო. ვიყავით მაგის დაბადების დღეზე 91 წელს რომ გახდა. 2 საათი თითქმის აიყვანა საღამო თვითონ ოთარ. ძალიან ჯანზე იყო. მე პირადად მოგიყვებით ისე. ქივის და ბერიკას და კახის დიდი ხანია ვიცნობ, რამაზისაც დიდხანს ვიცნობ. რამდენიმე წელიწადია რაც ოთარის გაცნობაც მოვახერხე, მე დიდი სურვილი მქონდა ყოველთვის და ბოლო წლები მეგობრობდი, თუმცა ოთარი ძალიან განსხვავებული კაცი იყო. აი სულ ერთ-ერთი ვერ ვახერხებდი ძალიან ღრმად შესვლას, თუმცა ძალიან მიყვარდა და ძალიან ვეპირებოდით ერთმანეთს. აი ცოტა თუთაშხია იყო რა, ესეთი ქედმაღალი გეგონებოდა, ამ დროს არ იყო ქედმაღალი, ძალიან უბრალო კაცია. ბედობას ითამატა ჩემთან. თითქმის ორი ბოთლი ღვინო დალია, ძალიან მაგარ ფორმაში იყო და აი ეს უესწრათ რომ შოკის მომგვრელი რაღაც სწრაფი გარდაცვალება მიიღო და ძალიან განვიცდი, აი აზრები ვერ მომიკრიბავს. ბერიკას და კახის ვეუბნებოდი რომ გამაგდით ეს თაობა მიდის და დრო მიდის, როგორ ნახეთ, აი 3 წლის განმავლობაში, 2 წლის განმავლობაში რამაზის წლის თავი გადავიხადეთ რამდენიმე დღის წინ. გურამ საღარაძე დავმარხეთ. მიდის თაობა ძალიან დიდი მსახიობი, სოთარი ბუმბერაძის მსახიობი იყო და ძალიან დიდი კაცი, დიდი პიროვნება იყო. ძალიან განვიცდით და უსამძიბრებთ მთელ საქართველოს.